ქვემოთ ჩამოთვლილ რომელ შემთხვევაში მიიჩნევა სატრანსპორტო საშუალება რომელიმე სახელმწიფოს ტერიტორიაზე საერთაშორისო მოძრაობაში მყოფად. იმ შემთხვევაში თუ იგი ეკუთვნის ფიზიკურ ან იურიდიულ პირს, რომელსაც ჩვეულებრივი საცხოვრებელი ადგილი ამ სახელმწიფოს გარეთ აქვს, ასევე იმ შემთხვევაში თუ იგი არ არის რეგისტრირებული ამ სახელმწიფოში და თუ იგი ქვეყანაში შემოტანილია დროებით, მაგრამ არაუმეტეს ამ სახელმწიფოს კანონმდებლობით დადგენილი ვადისა. ანუ სწორი პასუხია მეოთხე. რაც შეეხება სატრანსპორტო საშუალებათა შემადგენლობებს, ასე ვთქვათ, კოლონებს, იგი საერთაშორისო მოძრაობაში მყოფად მიიჩნევა თუ მასში შემავალი თუნდაც ერთი სატრანსპორტო საშუალება აკმაყოფილებს ამ პუნქტით განსაზღვრულ მოთხოვნებს.